ჩვენ მოგზანდით 19 საუკუნის 20-იან წლებში. 20 დასახელების სუვენირია ჩემთან თავმოყრილი და აი ეს ტურისტები რომ მოდიან, ყიდულობენ ამ თუშურ სუვენირებს, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, ფარდაგი, ჯერ ერთი რომ ოჯახსაც მატერიალური შემწეობა მიეცა და მეორე მსოფლიომ გაეცნო თუშური მატყლი, თუშური ტრადიციული ხელსაქმე, თუშური სამზარეულო, აი ის ქვეყნები, რომელთაც კულტურული მემკვიდრეობა, ტრადიციული წარსული შენარჩუნებული აქვს, ყველაზე უმდიდრესები არიან მსოფლიოში. აი ასევე ვიქნებით ჩვენც უმდიდრესები, თუ იმ კულტურულ მემკვიდრეობას აღმადგენთ. ლილი მურთაზაშვილს უკვე მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში იცნობენ, რადგან მან თავისი წილი თუშური კულტურული მემკვიდრეობა შეინარჩუნა, ქვეყნის საზღვრებს გარეთ გაუთქვა სახელი და ეკონომიკური სარგებელიც ნახა. რამდენიმე წლის წინ მსოფლიო ბანკმა მისი პროექტი დააფინანსა, თან ურჩია, რომ სიძველე, ანუ პირველქმნილი კულტურული მემკვიდრეობა შეინარჩუნებინა და ამით ის მეტ ეკონომიკურ სარგებელსაც ნახავდა. მე ამას ვერ მივხვდებოდი ჩემთან, რომ ამდენი უცხოელი ტურისტი არ შემოდიოდეს. ეს ყველა საქმიანობა, რასაც მე ეწევი, ეს ოჯახისთვისაც ეკონომიურად მომგებიანია და აი იმ ჩემი მეზობელი ქალებისთვის, ვისაც ვასაქმება აქ. მე დავრწმუნდი, რომ ნამდვილად ჩვენ ძალიან ბევრ ამას ვკარგავთ ტრადიციული წარსულის უგულველყოფით. ლილი მურთაზაშვილის სატკივარს კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება განვითარებაზე კულტურის დარგის არაერთი ექსპერტი იზიარებს. მიაჩნიათ, რომ დარგი სახელმწიფოს მხრიდან არასათანადოდაა ინვესტირებული იმისთვის, რომ მან გრძელვადიანი, მდგრადი ეკონომიკური სარგებელი მოუტანოს როგორც ძეგლის მესაკუთრეს, ასევე ქვეყანას. ძნელია ვთქვათ დაანახო პოლიტიკოს, რომელსაც ვთქვათ სამ თვეში და ექვს თვეში უნდა შედეგის ნახვა, რომ დიახაც ეს მემკვიდრეობის ძეგლის თუ კონკრეტული უბნის თუ ქალაქის თუ არქეოლოგიური ძეგლის შენარჩუნება მართლაც მოუტანს მის ამ მრჩეველს გრძელვადიან პერსპექტივაში მოგებას და უკეთეს ცხოვრებას. დიდი ხანია უკვე განსხვავებით თქვა საქართველოსგან ევროპის განვითარებულმა ქვეყნებმა გააცნობიერეს კულტურული მემკვიდრეობის როლი. კულტურულ მემკვიდრეობას ფაქტობრივად საგანგებო მნიშვნელობა მიანიჭეს, გარკვეულწილად ასოცირების ხელშეკრულება ყოველ შემთხვევაში მოუწოდებს ქვეყანას, რომელიც მიერთებულია მრავალ საერთაშორისო კონვენციას, სწორედ ამ კუთხით მიუდგეს კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებისა და განვითარების საკითხს. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება საქართველოს ხელისუფლებას სოციალურ-ეკონომიკური წინსვლის ხელშეწყობის მიზნით კულტურული და ბუნებრივი მემკვიდრეობის შენარჩუნებას და განვითარებას ავალებს. თუმცა, როგორც ექსპერტები ამბობენ, ხელისუფლება ვალდებულებას სათანადოდ არ ასრულებს. საერთოდ საქართველოში არ მგონია არცერთი კუთხე, სადაც აი ამ კუთხეს თავისი დამახასიათებელი რაღაცა სპეციფიკური განსხვავებული რაღაც წარმოება არ ქონდეს, ან ხელსაქმის მხრივ, ან სამზარეულოს მხრივ და აი ყველა ამ იმის თუ კი გვერდზე დაუდგება მთავრობაც არა, რომ უფრო მეტი საწარმოები იყოს, გასაღების ბაზარი უფრო მეტი იყოს, რომ იმას, რასაც ქმნიან, გატანა, გაყიდვა და შემოსავლისთვის, აი ამით არ არიან დაინტერესებულები. ამით უნდა იყვნენ დაინტერესებულები, რომ რაც შეიძლება მარკეტინგის კუთხით მეტი იმუშაონ. იმათ და ამით მოგვეხმარონ ჩვენ. იმის დასტურად, რომ კულტურა ქვეყნისთვის ეკონომიკურად მომგებიანია, ხელოვნებათმცოდნეებს მაგალითისთვის ევროპაში ჩატარებული კვლევებიც მოჰყავთ. ევროკავშირში განხორციელებულმა ბოლო კვლევამ ეს ძალიან კარგად დაჩვენა. Heritage Counts for Europe არის ესეთი პუბლიკაცია, ძალიან ფუნდამენტური ნაშრომი, რომელიც კონკრეტულ ციფრებში ასახავს იმ უკუგებას, რაც მოაქვს კულტურულ მემკვიდრეობაში ინვესტიციას. კულტურულ მემკვიდრეობას აქვს უდიდესი გავლენა ჩვენი ცხოვრების არამხოლოდ ეკონომიკურ მხარეზე, არამედ სოციალურ, კულტურულ და გარემოსდაცვით საკითხებზეც. კულტურულ მემკვიდრეობაში ინვესტიცია რეალურად არის ინვესტიცია მომავალში და მომავლისთვის, რადგან ის გვაძლევს მეტ სამუშაო ადგილს, დამატებით ღირებულებებს თითოეული მოსახლისთვის.
კვლევაში ერთ-ერთი მაგალითი საფრანგეთში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ფონ დუგარია, რომლის დაცვა შენარჩუნება წლიურად 7 მილიონ ევროს მოითხოვს. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სანახავად ჩამოსული ტურისტები მის ირგვლივ არსებულ ბიზნეს სექტორში, როგორიცაა სასტუმროები, კაფე, ბარები, მუზეუმები, სუვენირის მაღაზიები და სხვა, წლიურად ჯამში 125 მილიონ ევროს ხარჯავენ. საიდანაც 21 მილიონი ევრო ბიუჯეტში გადასახადების სახით შედის. გამოდის, რომ თუ ძეგლის შენარჩუნება ბიუჯეტში 7 მილიონი ევრო უჯდება, მას 21 მილიონი ევრო გადასახადების სახით უკან უბრუნდება. დაგისახლებთ თუნდაც დიდი ბრიტანეთის მაგალითს, სადაც სტატისტიკურად დადასტურდა, რომ კულტურულ მემკვიდრეობაში ჩადებული თითოეული გირვანქა სტერლინგი ქვეყნის ეკონომიკისთვის ქმნის 1.6 გირვანქა სტერლინგს. ძალიან დიდი, ესე იგი, ფაქტიურად ძალიან დიდი მოგება აქვს კულტურულ მემკვიდრეობას, კულტურულ მემკვიდრეობაში ჩადებულ ინვესტიციას. უფრო მეტი, ვიდრე ვთქვათ, ახალმშენებლობებში და ნაგებობებში. კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს 2016 წლის კვლევის მიხედვით, ევროკავშირში მანქანათა დამამზადებელი ინდუსტრიის წლიური ბრუნვა 271 მილიარდ ევროს შეადგენს. ინტერნეტ ტექნოლოგიების დამამზადებელი ინდუსტრიის ბრუნვა 541 მილიარდ ევროს. კულტურის სექტორის ბრუნვა კი აღნიშნულ სექტორებს მნიშვნელოვნად აღემატება და ის წლიურად 654 მილიარდი ევროა. სწორედ ამ ობიექტების ეკონომიკური პოტენციალის წარმოჩენა განვითარების კონტექსტში უნდა იყოს ერთ-ერთი ძირითადი ამოცანა, რომ რეალურად მათგან მოხდეს ამ უკუგების მიღება. ამ მიმართულებით ჩვენთან კვლევა ჯერ არ ჩატარებულა, ჩვენ არ დაგვითვლია არასდროს, თუ კულტურა რა მოგებას აძლევს საქართველოს. კულტურა არის ინსტრუმენტი, რომელიც გვევლინება საშუალებად, რომ თანაბრად გადავანაწილოთ ქვეყნის მასშტაბით, როგორც შემოსავლები, ასევე საზოგადოებრივი სიკეთეების, რაც საზოგადოებრივი სახსრებით ფინანსდება, ხო? მაგრამ სამწუხაროდ პრაქტიკაში ესე არ ხდება. იმიტომ რომ ჩვენს ეკონომისტებს ჯერჯერობით არ აქვს კაფეო ხედვა ჩამოყალიბებული, არა მხოლოდ ჩვენს დარგთან მიმართებაში. არამედ არსებობს ბევრი დარგი ეკონომიკაში, არა მხოლოდ კულტურა, რომელიც ასევე ეკონომიკის დარგია, ხო? რომელს ხედვაც და აქმაც ჩვენს ეკონომისტებს არ გააჩნიათ. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ მხოლოდ ცალკეული ძეგლების მიერ მოტანილი ეკონომიკური სარგებლის მაგალითები აქვთ. კულტურული მემკვიდრეობის მთლიანი ეკონომიკური პოტენციალი კი ჯერ არ შეუსწავლიათ. არ დაწყებულა მუშაობა, იმიტომ რომ გლობალურად შეფასების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ბევრი ძეგლს ბევრი პრობლემა აქვს და რომ გაითვალო ეკონომიკური ანკლევა ჩაატარო, იმას ჭირდება უკვე გაუმჯობესებული გარემო, რაზეა ორიენტირებული, რაში და ტურიზმთან არის რა თქმა უნდა მიბული, რა ტურისტული პოტენციალი აქვს, ხო? მაგრამ ეს გლობალური კვლევა თუ დიდი ხნის განმავლობაში არ ჩატარდება, ხომ შეიძლება რომ ერთი და ორი მაგალითი საფუძველზე თქვა დითანამშრომლოთ ეკონომიკის სამინისტროს სხვადასხვა ასე ვთქვათ ხასიათის გვაქვს ჩვენ, ხო? ვერ გააკეთებ მაგალითად ვარძიის ეკონომიკურ კვლევას მიბმულს ალავერდის მიმართებაში. ანუ შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ კრიტერიუმები და გეთანხმებით იმაში, რომ ზოგადად შეფასების კრიტერიუმები გაკეთეს ეკონომიკური მაჩვენებლებისთვის, რომ კონკრეტულ ძეგლს მიუყენოთ კონკრეტული კრიტერიუმი და იმის მიხედვით გამოითვალოს ეკონომიკური მაჩვენებლები. სხვათაშორის ცოდა გამხელიჯდეს და ამ გამხელიჯდეს და ამ კუთხით ჯერჯერობით მეპირადად ესე არ მიფიქრია, იმიტომ რომ ბევრი სხვა პრობლემა არის, მაგრამ საინტერესო მოსაზრება არის და შესაძლებელია, რომ ეს დაიძრას. აღსანიშნავია, რომ ეკონომიკის სამინისტროს დოკუმენტში სოციალურ-ეკონომიკური განვითარების სტრატეგია 2020 კულტურული მემკვიდრეობის პოტენციალი თითქმის არ არის ასახული. ის ფაქტიც, რა თქმა უნდა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ქვეყნის ეკონომიკური განვითარების სტრატეგიაში 2020 წლის სტრატეგიაში საერთოდ არ არის მოხსენებული კულტურული მემკვიდრეობა როგორც ამოუწურავი რესურსი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისა. ეს არის სწორედ ის სავალალო ფაქტი, რომელზეც მოგახსენეთ თავიდანვე, რომ ჩვენი ხელისუფლება სამწუხაროდ კულტურულ მემკვიდრეობას აღიქვამს დღეს როგორც დაბრკოლებას ეკონომიკური განვითარების. აი ეს არის მთავარი შეცდომა ჩვენი, ასე ვთქვათ, დღევანდელი ხელისუფლების. სააგენტოში აღიარებენ, რომ ქვეყნის ეკონომიკურ გუნდთან თანამშრომლობა კულტურული მემკვიდრეობის ეკონომიკური პოტენციალის ერთიანი სტრატეგიის შემუშავებისთვის არ ხდება. რა თქმა უნდა, ეკონომიკური გუნდი იზიარებს, აუცილებლად იზიარებს იმ სტრატეგიას, რაც კულტურის სტრატეგია არის. იმიტომ რომ თავრობაზე ისე ვერ დამტკიცდებოდა. მაგრამ ერთიან ხედვად, გეთანხმებით, ერთიანი ხედვა მისი ეკონომიკური პოტენციალის ჩამოსაყალიბებელი
რომელიც მუშაობა შესაძლებელია უკვე დავიწყოთ კიდევაც. წარსულსო კენჭს ნუ ესრი, თორე მომავალი ლოდებს და გიშენსო. ჩვენ უკვე მომავალი ლოდებს გუშენს, იმიტომ რომ იმ წარსულ მემკვიდრობას ხელი ვკარით. ის აღარ მოგვეწონა მიმბაძველობის უნარი გაგვიჩნდა და ვბაძავთ უცხოელებს, რომლებიც მოდიან და ჩვენთან ეძიებენ ძირსა და ფეს, აი იმ იმისას კულტურული მემკვიდრეობისას, რაც ჩვენ სოფლიოში უნიკალურს გაგვხვდის, უმდიდრეს გაგვხვდის და ამაში ჩვენი მთავრობა ძალიან სწოდავს.